2002 წლის მაისში შედარებით თბილ მზიან დღეს ხალხის დიდი ჯგუფი შეიკრიბა ციცაბო მთის ფერდობზე უელსში პორტ-ალბოთის სასაფლაოზე. მაგრამ ესენი არ იყვნენ გლოვიარეები, რომლებიც დაკრძალვას ესწრებოდნენ, ისინი იყვნენ ეგზუმაციის გუნდი, რომელიც შედგებოდა სასამართლო ექსპერტების, სასამართლო არქეოლოგების, მეცნიერებისა და პოლიციელებისგან. მათ დიდი, ლურჯი კარავი გაშალეს ჯოზეფ კაპენის საფლავზე, ბინდის ჩამოწოლისთანავე კი სამარხის ამოთხა დაიწყეს. ამინდი მალე მკვეთრად შეიცვალა, აცივდა, ქარიშხალი ამოვარდა და ძლიერი წვიმა დაიწყო. შემდეგ ჯექაქუხილი გაისმა და ელვის სხივებმაცა გააპო. მიუხედავად იმისა, რომ ეს რთული ამოცანა იყო, ჯგუფი იმედოვნებდა, რომ მიცვალებულის დნმ-ს ამოიღებდნენ და მას უელსის პირველ დოკუმენტირებულ სერიულ მკვლელს, შაბათის ხამის მგუდავს შეუსაბამებდნენ. ხანგრძლივი თხრის შემდეგ ბინდი საბოლოოდ ჩამოწვა. დეტექტივებისა და სასამართლო ექსპერტების გუნდი ახლად ამოთხრილი ორმოს გარშემო შეიკრიბა, სამარხიდან ტალახით დაფარული კუბო კი ნელ-ნელა ზედაპირზე ამოიტანეს. როდესაც საშიშმა ციმციმებმა ღამისცა გაანათა, ერთმა კაცმა მეორეს შეხედა და ჩაილაპარაკა, ეტყობა არ უნდა ამოსვლა. (1973 წლის სექტემბერში ორი ახალგაზრდა გოგონა 16 წლის ჯერალდინ ჰიუზი და მისი საუკეთესო მეგობარი პოლინ ფლოიდი ერთმანეთს პოპულარულ ღამის კლუბ Top Rank-ში შეხვდნენ სუონსიში, სამხრეთ უელსში. კლუბში ხალხით გადაჭედილ საცეკვაო მოედანზე მარკ ბოლანის სიმღერები ისმოდა, ზედა სართულზე კი კინომოყვარულთა დიდი აუდიტორიის თვალწინ როჯერ მური ჯეიმს ბონდს თამაშობდა ფილმში იცხოვრე და აცადე მოკვდე. Top Rank-ის სახელით ცნობილი ეს ღამის კლუბი იმ დროის ახალგაზრდებისთვის ყველაზე პოპულარული ადგილი იყო. აქ იყო სამხრეთ უელსის ერთ-ერთი ყველაზე ელეგანტური დისკოთეკა, რომელიც უამრავ ხალხს იზიდავდა მრავალი კილომეტრით დაშორებული მანძილებიდანაც კი. მაგრამ იმ ღამეს, 15 სექტემბერს, შაბათი რაღაც განსხვავებული იყო. იმ საღამოს Top Rank-ში დროის გასატარებლად მისულ ახალგაზრდებს შორის იყო ერთი მამაკაცი, რომელსაც ცეკვისა და მხიარულების გარდა სხვა აზრებიც უტრიალებდა თავში, მაგრამ არავინ იცოდა მისი განზრახვები. ის ჩვეულებრივად გამოიყურებოდა თავზე მხრებამდე თმითა და ულვაშებით და არაფრით განსხვავდებოდა სხვა მამაკაცებისგან. ეს იყო დრო, როდესაც ტერმინი სერიული მკვლელი ჯერ კიდევ უცნობი იყო. როდესაც ახალგაზრდა მამაკაცი იქ იდგა, შესაძლებელია მას უკვე შერჩეული ჰყავდა ჯერალდინი, მხიარული თინეიჯერი გოგონა თეთრ მინიკაბაში ხმამაღალი სიცილით. ასევე მისი მეგობარი პოლინი, მშვიდი გოგონა, სულ 163 სანტიმეტრის სიმაღლის, რომელსაც უყვარდა ბეჭდების ტარება და თითებზე მწვანე ფრჩხილის ლაქი. იმ საბედისწერო ღამეს ამ ორ ახალგაზრდა გოგონას უხერხული გზა ელოდათ სახლამდე. ისინი კლუბიდან 12 კილომეტრის მოშორებით ცხოვრობდნენ მეზობელ სოფლებში ლანდარსიში და სკუენში. ღამის პირველ საათზე, როდესაც დისკოთეკა მთავრდებოდა, ავტობუსები არ იყო, ტაქსები კი ძვირადღირებული ფუფუნება იყო და ზოგადად ცოტა ადამიანს ჰყავდა მანქანა. პოლინი და ჯერალდინი ორივე სამკერვალო ფაბრიკაში მუშაობდნენ და კვირაში 16 გირვანქა სტერლინგს გამოიმუშავებდნენ. იმ დროს ტაქსი 4 გირვანქა ღირდა. იმისთვის, რომ იქ მისულიყვნენ, სადაც სჭირდებოდათ, ახალგაზრდა გოგონები ავტოსტოპით მგზავრობდნენ, რასაც ბევრი სხვაც აკეთებდა. როდესაც გოგონები ავტობუსის გაჩერებაზე წვიმისგან თავის შეფარებას ცდილობდნენ, კლუბიდან რამდენიმე მეტრის მოშორებით, სახლის მიმართულებით მიმავალმა მძღოლმა დაინახა თეთრი მანქანა, რომელიც გზის პირას გაჩერდა და გოგონები აიყვანა. როდესაც ფილიპ ოკონორის შემდეგ შუქნიშანზე გაჩერდა, ის თეთრი მანქანა გვერდით მიუახლოვდა. მან გადახედა და დაინახა ორივე გოგონა წინა სავარძელზე, რომლებიც მძღოლს ესაუბრებოდნენ. მან შეძლო მამაკაცის დანახვა, რომელსაც ხშირი თმა და ულვაშები ჰქონდა, თუმცა მისი სახის უმეტესი ნაწილი გოგონების მიღმა იყო დამალული. ორი მეგობარი შინ აღარ დაბრუნებულა და ეს იყო ბოლო შემთხვევა, როდესაც ისინი ცოცხლები ნახეს. მეორე დილით დაახლოებით 10 საათზე პენსიონერმა, რომელიც ლანდარსის მახლობლად ტყის ნაკვეთში სეირნობდა, პოლინ ფლოიდის ცხედარს წააწყდა. ის პირქვე იწვა, მისი შავი ჩექმები კი გვერდით ედო. კისერზე რამდენჯერმე შემოხვეული დაახლოებით 150 სანტიმეტრის სიგრძის თოკი ჰქონდა, რაც იმაზე მიუთითებდა, რომ ის დახრჩობილი იყო. როგორც ჩანს, მკვლელმა მანამდე მას თავშიც დაარტყა, მისი ტანსაცმელი ძლიერად იყო სისხლით გაჟღენთილი. დაახლოებით 50 მეტრის მოშორებით ჯერალდინის ცხედარიც იპოვეს.
თავისი საუკეთესო მეგობრის მსგავსად, მასაც თავში ჰქონდა ჩრილობა და უკნიდან თოკით იყო გაგუდული. მიუხედავად იმისა, რომ გოგონები ორივე ქალწული იყო სიკვდილამდე და სრულად ჩაცმულები იპოვეს, გაკვეთის შედეგად გაირკვა, რომ ისინი გაუპატიურებულნი იყვნენ. გაუპატიურების შემდეგ მკვლელმა თითოეულ გოგონას მისცა საშუალება თავად ჩაეცვათ, რაც აშკარა იყო იმით, რომ მათი ფეხები კოლგოტებში მიწისგან იყო დასვრილი. გაურკვეველია, როგორ მოხდა ორივე გოგონა უცხო ადამიანთან ერთად და როგორ მოახერხა ამ უცხო ადამიანმა ორი ახალგაზრდა გოგონას გაკონტროლება. ამ კითხვაზე პასუხი შესაძლოა არასოდეს გაირკვეს. ორივე გოგონა ტყეში წაიყვანეს, იქ სასტიკად მოექცნენ, შემდეგ მოკლეს და გადააგდეს, როგორც უსარგებლო ნაგავი. ბავშვობის დასასრულს მათ სასტიკი და ძალადობრივი სიკვდილი ეწიათ. პოლიციამ მკვლელობის მასშტაბური გამოძიება დაიწყო და 150-ზე მეტი დეტექტივისგან შემდგარი გუნდი სწრაფად შეიკრიბა. ეს უელსის ისტორიაში ყველაზე დიდი მკვლელობის გამოძიება აღმოჩნდა. ლანდარში დანაშაულის ეს ადგილი სამხრეთ უელსის მჭიდროდ დასახლებული ინდუსტრიული ზონის ცენტრში მდებარეობს. მისი ლანდშაფტი წარმოდგენილია ფოლადის ქარხნებით, მოციმციმე ნავთობგადამამუშავებელი ქარხნებითა და ღრმაწყლოვანი ნავსადგურებით. პოლიციამ გამლელი მძღოლებისგან შეიტყო, რომ ოსტინ 1000 მოდელის თეთრი მანქანა იმ კვირა ღამით 2:45 წუთიდან 3:15 წუთამდე ტყის ნაკვეთის შესასვლელთან იყო გაჩერებული. სავარაუდოდ ეს იყო მკვლელის მანქანა, მაგრამ ვერცერთმა თვითმხილველმა ვერ დაინახა სანომრე ნიშანი. თუმცა სატრანსპორტო საშუალებამ პოტენციური კავშირი წამოჭრა სხვა მკვლელობასთან, რომელიც 3 თვით ადრე მოხდა. 1973 წლის 15 ივლისს 16 წლის ავტოსტოპისტი სანდრა ნიუტონი დახრჩობილი იპოვეს, მისი ცხედარი ადგილობრივი მიტოვებული ნახშირის მაღაროს მახლობლად იყო დაგდებული. სხვა მსხვერპლთა მსგავსად, სანდრაც გაუპატიურებული და შემდეგ გაგუდული იყო. მკვლელმა მისი შიფონის ქვედა ბოლოს კიდე გამოიყენა მის დასახრჩობად. ის ბოლოს მეზობელ სოფელ ბრიტონ ფერიში ნახეს, როდესაც სახლში ბრუნდებოდა ღამის კლუბიდან შაბათ ღამის გასვლის შემდეგ. შემდგომმა გამოძიებამ დაადგინა, რომ ოსტინ 1000 შეშლილივით მიდიოდა მკვლელობიდან მალე მიმდებარე ტერიტორიაზე. გამოძიების დროს სანდრა შეყვარებულმა აღიარა, რომ მათ ერთად დატოვეს ღამის კლუბი და მიტოვებული ფურგონის უკან სწრაფი სექსი ჰქონდათ. მან პოლიციას უთხრა, რომ შემდეგ სანდრა გზის პირას დატოვა და სახლში საპირისპირო მიმართულებით წავიდა. ეს იყო ბოლო შემთხვევა, როდესაც მან სანდრა ნახა. მაგრამ პოლიციამ რუშობის აღიარება უხერხულ ფაქტად მიიჩნია და საჯაროდ უარყო, რომ მსხვერპლს ეტყობოდა სექსუალური შემხებლობა. ცოტა ხანში გაზეთებმა მკვლელს სენსაციური მეტსახელი მოუფიქრეს, მას შაბათის ღამის მგუდავი უწოდეს. პოლიციის გამოძიებამ, რომელსაც რეი ალენი ხელმძღვანელობდა, მკვლელობის გამოძიების ოთახი მოაწყო სკუენის პოლიციის განყოფილებაში. საზოგადოების გასაფრთხილებლად ავტოსტოპის საშიშროების შესახებ პოლიციამ პოსტერი დაბეჭდა, რომელზეც ეწერა: საშიშროება, ავტოსტოპით მგზავრობა მის მკვლელობამდე მიიყვანა, არიაროთ. პოლიციის განყოფილებაში უამრავი შეტყობინება, მოხსენება თუ ცრუ მინიშნებები შევიდა. ყველაზე ძლიერი მინიშნება მაინც თვითმხილველი მძღოლების მიერ დასახელებული თეთრი ოსტინ 1100 იყო, მანქანა, რომელიც დანაშაულის ადგილზე დაინახეს. საეჭვო მანქანის მფლობელის ძებნას შრომატევადი საქმე აღმოჩნდა. 1973 წელს მანქანები ადგილობრივ საგადასახადო ოფისებში იყო რეგისტრირებული. საგამოძიებო გუნდმა მიიღო ოსტინის მფლობელების ვრცელი სია, 20,000-ზე მეტ მფლობელს საგამოძიებო გუნდის წევრები ესტუმრნენ და ისინი გამოძიებიდან მხოლოდ მას შემდეგ გამოირიცხნენ, რაც წარმოადგინეს განცხადება მათი ადგილსამყოფელის შესახებ მოცემულ ღამეს, რა თქმა უნდა ალიბი სხვა პირების მიერაც თუ დასტურდებოდა. საზოგადოებისთვის პირდაპირი მიმართვის მიზნით გამოძიების ხელმძღვანელმა ალენმა გამართა პრესკონფერენცია და მოითხოვა მკვლელის ნათესავებისგან, რომ მკვლელი პოლიციისთვის ჩაებარებინათ. ჩვენ საკმაოდ დარწმუნებულები ვართ, რომ მას ვიღაც მფარველობს, ეს შეიძლება იყოს ქალი, ნათესავი ან ვინმე ახლობელი. იმ კვირა დილას გოგონას ფეხსაცმელი ტალახიანი იყო, მისი ტანსაცმელი კი სისხლით გაჟღენთილი. ეს კაცი ავად არის და სამედიცინო დახმარება სჭირდება. მას შეუძლია კვლავ მოკლას, თუ არ მივიყვანთ ექიმთან. შეატყობინეთ პოლიციას მის შესახებ, სანამ კვლავ მოკლავს. ჩვენ მას მოუვლით, ამბობდა ალენი. დრო გავიდა, თუმცა პოლიციისთვის არავინ ჩაუბარებიათ.
1974 წლის შუა რიცხვებისთვის მკვლელობის გამოძიება ჩუმად შეწყდა და გამოძიებას სანდო მინიშნებები აღარ ჰქონდა. შაბათის ღამის მგუდავი სამართლიანობას გაექცა. სამხრეთ უელსში კვალი გაცივდა. მაგრამ გამოძიება, ისევე როგორც ნებისმიერი გაუხსნელი მკვლელობა, ოფიციალურად არასოდეს დახურულა. როდესაც ლანდარსის მკვლელობის გამოძიება შეწყდა, ყველა მტკიცებულების 5 და განცხადებების 5 გოგონების ტანსაცმლის უმეტეს ნაწილთან ერთად სანდფილდსის პოლიციის განყოფილებაში პორტალბოტში გაიგზავნა და იქ დარჩა თითქმის 30 წლის განმავლობაში. მაგრამ დროის გასვლის გამო განცხადებების ზოგიერთი ყუთი ნესტიანი გახდა, რამაც მათში არსებული ინფორმაცია გაანადგურა. საბედნიეროდ, ყველაზე ღირებული სამედიცინო სასამართლო მასალა, როგორიცაა გოგონების საცვლები, ინახებოდა მშრალ საცავებში შინაგან საქმეთა სამინისტროს სასამართლო ექსპერტიზის ლაბორატორიაში ჩესპტოუში. მომდევნო წლებში საქმე განიხილა ახალმა საგამოძიებო ჯგუფმა, რომელმაც გადაათვალიერა დოკუმენტაცია და დაკითხა რამდენიმე ახალი შესაძლო ეჭვმიტანილი, მაგრამ ეს უფრო ფორმალობა იყო, ვიდრე სერიოზული საგამოძიებო წამოწყება. DNM ტექნოლოგიების გამოჩენასაც კი 1980-იანი წლების შუა რიცხვებში მცირე გავლენა თუ ჰქონდა. ლანდარსის მსხვერპლთა ტანსაცმელზე არსებული 10 წლის წინანდელი ლაქები უსარგებლო იყო DNM პროფილის ამოსაღებად და რადგან ყოველი განხილვა სისხლისამართლებრივი დევნის გარეშე სრულდებოდა, შაბათის ღამის მგუდავის დაჭერის შანსები ყოველ წელს მცირდებოდა. 1998 წლისთვის შეიქმნა ახალი ტექნიკა დაბალი ასლის რაოდენობის DNM ტესტი, რომელსაც შეეძლო DNM-ის მასალის უმცირესი ნაწილაკის გამოყენებაც. 2000 წლის იანვარში შეიქმნა ოპერაცია მაგნიუმი. ეს იყო ლანდარსის მკვლელობების ოფიციალური განმეორებითი გამოძიება მკვლელობებიდან 27 წლის შემდეგ. მაგნიუმის გუნდი მნიშვნელოვნად მცირე იყო, ვიდრე წინა საგამოძიებო რაზმები, ის მხოლოდ მთავარი ინსპექტორის, პოლ ბეთელისგან და 2 მოხუცი დეტექტივისგან შედგებოდა, რომელთაგან ორივეს 30 წლიანი პროფესიული გამოცდილება ჰქონდათ. ესენი იყვნენ გერაინტ ბეილი და ფილ რისი. ისინი იმ დროს პენსიაზე გასვლის ზღვარზე იყვნენ. ახალმა გუნდმა ბეთელის ხელმძღვანელობით მკვლელობების საგამოძიებო ოთახი პონტარდავის სოფლის დანგრეულ პოლიციის განყოფილებაში მკვლელობის ადგილებთან ახლოს მოაწყო. შემდეგ ბეთელმა რისმა და ბეილმა ერთობლივი მუშაობა დაიწყეს. მათი გეგმა იყო, რომ DNM-ის ნაცხები აეღოთ იმ ეჭვმიტანილებისგან, რომლებიც ყველაზე სავარაუდო დამნაშავეებად ითვლებოდნენ და შემდეგ მათი DNM-ი ლანდარსის მკვლელის პროფილისთვის შეესაბამებინათ. ეს ნიშნავდა, რომ მათ 500 ეჭვმიტანილის სია უნდა შეედგინათ, რადგან ბეთელს მხოლოდ 500 ნაცხისთვის ჰქონდა ბიუჯეტი. მათ მოუწიათ ყოველი ფურცლის გადახედვა და იმ ადამიანების გამორიცხვა, ვინც 35,000 სახელიდან ყველაზე ნაკლებად სავარაუდო იყო. სწორედ ამ ყოვლისმომცველი ძიების დროს გუნდმა აღმოაჩინა ნითის რაიონში გაუხსნელი გაუპატიურებების მთელი რიგი შემთხვევები. ამ თავდასხმების შესახებ კი მცირე ინფორმაცია არსებობდა და DNM-ის მტკიცებულებები არ მოიპოვებოდა, რადგან ქალების ტანსაცმელი განადგურებული იყო. მაგრამ შენიშნეს, რომ ამ გაუპატიურებებიდან 2, რომლებიც 1973 წლის მკვლელობებამდე თვეებით ადრე მოხდა, ლანდარსის მკვლელობებთან ძლიერ მსგავსებას ამჟღავნებდა. შაბათის ღამის მგუდავის მსგავსად, მოძალადე აქაც თოკებს იყენებდა ჩასაფრების შემდეგ მსხვერპლთა დასამორჩილებლად. შემდეგ კი უკნიდან ეპარებოდა მათ და ურტყამდა ან ემუქრებოდა. არ იკივლო და არ გაიბრძოლო, თორემ მოკკლავ. როდესაც ხელებს უკრავდა, თან ეკითხებოდა, ქალწული ხარ? შემდეგ თითოეულ ქალს ვაგინალურად და ანალურად აუპატიურებდა. მსხვერპლებს მოძალადის შესახებ მცირე დეტალები ახსოვდათ, ზოგს უფრო მეტი, რომ მას ულვაშები ჰქონდა და თამბაქოს ძლიერი სუნი ასდიოდა. განსაცდელის დასასრულს, როცა მისი მსხვერპლი შიშველი მიწაზე იცვა, ის მასტურბირებდა. თვალები არ გაახილო. სიგარეტს მოუწევდა, დავფიქრდები მოკკლავ თუ არა, უთხრა მან ერთ მსხვერპლს. ბეთელის გუნდს ახლა აინტერესებდა ნითელელი მოძალადე და ლანდარსის მკვლელი ერთი და იგივე კაცი ხომ არ იყო და თუ ასეა შეძლებდნენ თუ არა მის ამოცნობას გაუპატიურებების მტკიცებულებების გამოყენებით. DNM-ის პირველი 50 ნაცხი აღებული იყო მოწმეებისგან, ნათესავებისგან, მამინაცვლებისგან, შეყვარებულებისგან, ნებისმიერისგან, ვისაც საწყის გამოძიებაში მნიშვნელოვანი ადგილი ეკავა. მათ შემდეგ მოდიოდნენ ჩვეულებრივი კრიმინალი ეჭვმიტანილები.
ნომინალური ეჭვმიტანილების პოვნის შემდეგ მაგნიუმის გუნდს თითოეული მამაკაცის დარწმუნება უწევდა, რომ მათი დნმ ნებაყოფლობით მიეწოდებინათ. როდესაც დნმ-ის ტესტის შედეგების შემოწმება დაიწყო, გუნდი მოთმინებით ელოდა მომენტს, როდესაც საბოლოოდ დაიჭერდნენ ძებნილს. მაგრამ ეს მომენტი მაინც არ დადგა. 2001 წლის აგვისტოში რისი ერთ-ერთი ნომინალური ეჭვმიტანილის, სახელად ჯოზეფ კაპენის მისამართზე მისი დნმ ნიმუშის ასაღებად მივიდა, რომელიც, როგორც გაირკვა, პორტალბოტის სანდფილდსის რაიონში ცხოვრობდა. მისვლისას იქ მისი ყოფილი ცოლი კრისტინ პაუელი დახვდათ. რისმა კი გაარკვია, რომ კაპენი ცოცხალი აღარ იყო, ის უკვე 12 წლის გარდაცვლილი აღმოჩნდა. 2 თვის შემდეგ 2001 წლის ოქტომბერში მაგნიუმის გუნდს პირველი გარღვევა ჰქონდა. დნმ-ის სპეციალისტმა დოქტორმა ჯონათან უიტაკერმა, რომელიც სანდრა ნიუტონის საქმეში მტკიცებულებებიდან გენეტიკური მასალის იზოლირებაზე მუშაობდა, მოახერხა სანდრას სხეულიდან აღებული ნაცხებიდან პროფილის ამოღება. ეს სამი ნივთიერების ნაზავი იყო, ამბობს ბეთელი. სანდრა შეყვარებული და უცნობი პიროვნება. უცნობი ემთხვეოდა ლანდარსის მკვლელობების დნმ პროფილსაც. ახლა პირველად სამივე საქმე საბოლოოდ დაუკავშირდა ერთსა და იმავე დამნაშავეს. მკვლელმა მაშინ სანდრას ცხედარი წყლის სანიაღვრე არხში გადააგდო მიტოვებული მაღაროს მახლობლად. ეს სანიაღვრე არხი კი დასახლებიდან იმდენად შორს იყო და კარგად იყო დამალული, რომ მის შესახებ მხოლოდ ადგილობრივს თუ ეცოდინებოდა. გუნდი ერთი ნაბიჯით მიუახლოვდა თავისი კაცის დაჭერას, მაგრამ მათ მაინც არ ჰქონდათ საგამოძიებო თავსატეხის რაიმე მნიშვნელოვანი ნაწილი. შემდეგ 2001 წლის ოქტომბერში უიტაკერმა მკვლელის ამოცნობის გენიალური გზა მოიფიქრა. საქმე 1973 წელს მოხდა. ხომ შეიძლება დამნაშავეს ჰყოლოდა შვილები, ხვა მან. მისი გაგებით შესაძლებელი იყო მონაცემთა ბაზაში დამნაშავის რომელიმე ნათესავი ყოფილიყო, რადგან ადამიანები დნმ-ს მშობლებისგან იღებენ და თავის მხრივ ამ დნმ-ის 50% შვილებს გადასცემენ. დნმ-ის სპეციალისტ დოქტორ უიტაკერს ღრმად სჯეროდა, რომ რადგან მას ჰქონდა მკვლელის დნმ პროფილი, მას ასევე ჰქონდა მკვლელის შვილების დნმ-ის 50% და თუ ის შეძლებდა მკვლელის შვილების მოძებნას, ის იპოვიდა შაბათის ღამის მგუდავს. უიტაკერის საქმეს ეხლა კომპიუტერული ტექნოლოგიების მიღწევებით აადვილებდა და ათასობით გამორიცხული სახელის წაშლა ხილაკზე ერთი დაჭერით შეეძლო მას. უიტაკერმა მოახერხა არადაკავშირებული პროფილების გამორიცხვა 10 საფეხურიანი პროცესის თითოეულ ეტაპზე, რითაც 22,000 შესაძლო ეჭვმიტანილის სია 100 სახელამდე შეამცირა. ესენი იყვნენ მამაკაცები, რომელთა გენეტიკური პროფილი ახლოს იყო ლანდარსის მკვლელთან. ეს იყო უნიკალური გზა ძიებისას მცირე ჯგუფის დასაზუსტებლად. ჩვენ მამას ვეძებდით და მასთან მისი შვილის მეშვეობით მივდიოდით, ამბობს უიტაკერი. ამ ასიანი სიიდან ერთ-ერთი სახელი იყო პოლ კაპენი, ნასამართლევი მანქანის ქურდი. მისი სახელი დეტექტივებისთვის ძალიან ნაცნობი აღმოჩნდა. პოლ კაპენი მხოლოდ 7 წლის იქნებოდა, როდესაც ლანდარსის მკვლელობები მოხდა, მაგრამ ის ფაქტი, რომ ფაილებში 2 კაპენი იყო, ზედმეტად დიდი დამთხვევა იყო. მისი მამა ჯოზეფ კაპენი ახლა ნომერ 1 ეჭვმიტანილი გახდა. ერთადერთი პრობლემა ის იყო, რომ ის უკვე 12 წლის მკვდარი იყო. გამოცდილი დეტექტივები ბეილი და რისი სანდფილდში დაბრუნდნენ და კრისტინ პაუელს ჰკითხეს, დათანხმდებოდნენ თუ არა ის და მისი ქალიშვილი დებორა დნმ-ის ნიმუშების აღებას, ისინი დაეთანხმნენ. შედეგების დამუშავებას 2 კვირა დასჭირდა. სამუშაო ოთახში ჩემს მაგიდასთან ვიჯექი, როდესაც სასამართლო ექსპერტ კოლინ დარკის ზარი შემოვიდა, ამბობს ბეთელი. ის ნაწილობრივ შესაბამისობასა და დნმ-ის შედეგზე ლაპარაკობდა. და მე ვკითხე, რას მეუბნები? მან თქვა, მგონი თქვენი კაცი დაიჭირეთ. ეს უცნაური გრძნობა იყო, ძალიან ემოციური. მე არ ვღელავ და არ ვნერვიულობ ეხლა ამდენი წლის შემდეგ, მაგრამ მაშინ ყელში მართლა ბურთი გამეჩხირა. კრისტინ პაუელის, მისი ვაჟისა და ქალიშვილის დნმ-ის გამოკლებით სასამართლო ექსპერტები იმედოვნებდნენ, რომ შეძლებდნენ ჯოზეფ კაპენის დნმ-ის უმეტესი ნაწილის ხელახლა შექმნას. საბოლოოდ მათ მიიღეს კაპენის 3/4 პროფილი, რომელიც იდენტური იყო ლანდარსის მკვლელის პროფილისა. დნმ-ის მიხედვით კაპენი იყო მკვლელი, თუმცა გამომძიებლები უნდა დარწმუნებულიყვნენ, რომ ის მათი კაცი იყო, სანამ საჯაროდ გამოაცხადებდნენ და მსხვერპლთა ოჯახებს შეატყობინებდნენ.
2001 წლის 24 დეკემბერს გამოძიების ხელმძღვანელმა ბეთელმა განაცხადი შეიტანა მაშინდელ შინაგან საქმეთა მდივან დევიდ ბლანკეტთან, რათა მისი ეჭვმიტანილის ნეშტი ამოეღოთ. ეს იქნებოდა ისტორიული პირველი შემთხვევა ამ ტიპის მეთოდით დამნაშავის იდენტიფიცირებისთვის. კაპენი იქნებოდა პირველი სერიული მკვლელი, რომელიც ამოღებული იქნებოდა საფლავიდან მისი დანაშაულის დასადასტურებლად. ის დაკრძალული იყო გოიტრის სასაფლაოზე პორტალბოტის გარეუბანში, სადაც საფლავები ციცაბო ფერდობზე იყო მოთავსებული. კაპენი ოჯახის საფლავს იზიარებდა თავის მამინაცვალ კლემენტე პროიეტისთან და ბაბუა ჯოზეფ ჰერბერტთან. ჯო მათ შუაში იყო დაკრძალული. კაპენის კუბოს ამოთხრის მიზნით სამივე უნდა გათხრილიყო ყოველგვარი გარანტიის გარეშე, რომ რაიმე სიცოცხლისუნარიანი დნმ შეგროვდებოდა. კაპენის ამოთხრის ნებართვის მიღებას 5 თვე დასჭირდა. ამ დროის განმავლობაში გუნდმა დაიწყო ჯოზეფ კაპენის შესახებ ყველაფრის შესწავლა, რათა შეეკრიბათ მისი ისტორია, გაცნობოდნენ თუ რა ტიპის ადამიანი იყო ის და საბოლოოდ გაეგოთ, როგორ შეიძლება ადამიანი ასეთ მონსტრად ქცეულიყო. ჯოზეფ კაპენი დაიბადა 1941 წლის 30 ოქტომბერს ჯოზეფ მარგამის სახელით. ის ოჯახში 7 შვილიდან ერთ-ერთი იყო. თავიდან პორტალბოტში იზრდებოდა, შემდეგ როცა მისი მშობლები განქორწინდნენ, საბოლოოდ მამინაცვალმა აღზარდა. მან მრავალი წელი გაატარა ციხეში დანაშაულებების 30-ზე მეტი შემთხვევის გამო, ძირითადად ავტომობილის ქურდობაზე, თავდასხმასა და გაზის მრიცხველების მოპარვაზე. როდესაც ციხეში არ იხდიდა სასჯელს, კაპენი მუშაობდა სატვირთო მანქანების და ავტობუსების მძღოლად. მან ასევე მოიპოვა გარკვეული ცნობადობა როგორც დაცვის თანამშრომელმა, მაგრამ ის ამ სამსახურებში დიდხანს არ ჩერდებოდა. ის სოციალურ დახმარებაზე იყო რეგისტრირებული და გარკვეულ შემოსავალს სახელმწიფოსგან იღებდა. მიუხედავად იმისა, რომ ზოგჯერ კანაფს ეწეოდა და შესაძლოა ვაჭრობდა კიდეც, მისი ყველაზე დიდი ჩვევა თამბაქოს მოწევა იყო. ის ეწეოდა დღეში 4 Old Holborn-ის ფირმის სიგარეტს. რაც საკმარისი იყო მისი კბილების გასაყვითლებლად, ნითის ოლქში გაუპატიურებულ მსხვერპლებს კი ახსოვდათ, დამნაშავეს თამბაქოს ძლიერი სუნი ასდიოდა. მას ცოტა მეგობარი ჰყავდა. კაპენი ძალიან ჩაკეტილი და მარტოსული ინდივიდი იყო, ამბობს ბეთელი. ბევრმა იცოდა მის შესახებ, მაგრამ სინამდვილეში არავინ არ იცნობდა მას. ის ყოველთვის გარეთ იყო, ხამით სხვადასხვა პაბებში დადიოდა, თუმცა არასოდეს სვამდა, რადგან არ უნდოდა თვითკონტროლის დაკარგვა. 20 წლის ასაკში ჯო კაპენი თავის მომავალ მეუღლეს, კრისტინს, რომელიც მაშინ 17 წლის იყო, პორტალბოტის სანაპიროზე შეხვდა. კრისტინ პაუელი იხსენებს, ეს იყო 1962 წელი და იმ დღეებში ფული არავის ჰქონდა. შეხვიდოდი კაფეში, ყიდულობდი ყავას 6 პენად და იქ დაჰყოფდი გარკვეულ დროს. სექტემბერი იყო და ციოდა. პირველი რამაც მასში მიმიზიდა ის იყო, რომ მან ცხელი შოკოლადი მიყიდა ხელების გასათბობად. ეს იყო პირველი კეთილი საქმე, რაც ვინმეს ჩემთვის გაუკეთებია. წყვილი 18 წლის განმავლობაში იყო დაქორწინებული, სანამ 1980 წელს განქორწინდებოდნენ. კრისტინი აღწერდა, რომ როდესაც ისინი პირველად შეხვდნენ, კაპენი მიმზიდველი იყო. მას ახსოვს, რომ 185 სანტიმეტრის სიმაღლის კაპენს ოდნავ მუქი ფერის კანი ჰქონდა ლურჯნაცრისფერი თვალებით. ის ფიზიკურად შთამბეჭდავი ფიგურა იყო და მოდური რომ გამხდარიყო, კაპენი ჰანტელებით ვარჯიშობდა. იმ ეპოქის ბევრი ახალგაზრდა მამაკაცისგან განსხვავებით, მას მანქანები ჰყავდა. სექსის, მამაკაცების, ქალების ან სხვა რამის შესახებ არაფერი ვიცოდი. ის ნაზი ალერსიანი მამაკაცი იყო, ყოველთვის მანქანებით იყო შეპყრობილი და ჩვენ ეზოში 5 დაშლილი მანქანა ყოველთვის იდგა, ის ყოველთვის მათ აკეთებდა. კრისტინი 1963 წლის ზაფხულში დაორსულდა და წყვილი 1964 წლის თებერვალში დაქორწინდა. 10 დღის შემდეგ ჯო 3 წლით ციხეში გაგზავნეს, ზღვის სახლებში გაზის მრიცხველების მოსაპარად შეღწევის გამო. მათი ქალიშვილი დებორა აპრილში დაიბადა და კრისტინმა ის პირველად 1965 წლის აგვისტოში ანახა ჯოს. ეს მისი გათავისუფლების დროს მოხდა, როდესაც ბაბუა ჯოზეფის დაკრძალვაზე დასასწრებად ცოტა ხნით გაუშვეს მცველის თანხლებით. ქვემოთ დაკრძალვა იყო, ზედა სართულის საძინებელში კი მან კრისტინი შეიყვანა და სექსი ჰქონდათ. სწორედ მაშინ დაორსულდა ის მათ მეორე შვილზე, პოლზე. ციხიდან გათავისუფლების დროისთვის კაპენი უკვე 2 შვილის მამა იყო. ის მალე შეეგუა ოჯახის უფროსის როლს.
წყვილი სანდფილდსის რაიონში გადავიდა და იქ ოჯახმა, როგორც აღმოჩნდა, უბედური ცხოვრება გაატარა. ჯო არასოდეს დაუახლოვდა ბავშვებს, მხოლოდ ბევერლისთან იყო შედარებით ახლოს, რომელიც 1974 წელს დაიბადა, ამბობს კრისტინი. სოციალური დახმარებით ცხოვრობდით, ოჯახს 2 პენიც არ გაგვაჩნდა. ფულს ვერ მოვთხოვდი, რადგან ის სულ ციხეში იჯდა. ის სისულელეებს აკეთებდა, თქვა მან. დაინახავდა ტყვიას მაღაზიაში, მოიპარავდა და გარკვეული დროის შემდეგ ათავისუფლებდნენ. მას ფული ნამდვილად არ ჰქონდა, იშვიათად შეიძლება 20 ფუნტი მოეცა, მაგრამ ეს იყო და ეს. უფრო ხშირად კი ჩემი საფულიდან იღებდა თანხას. ჰყავდა მანქანა, რაც მისთვის ფუფუნება იყო. მალე ჩვენი ურთიერთობა უფრო ბნელ ფაზაში შევიდა. ფიქრობდი, რომ მამაკაცებისთვის ბუნებრივი იყო ქალების ცემა, აგრძელებს კრისტინი. ფიქრობდი, რომ ყველა მამაკაცი მოძალადე იყო. ის 2 კვირაში ერთხელ მრავალჯერ მაუპატიურებდა. ეს ჩემი ნების წინააღმდეგ ხდებოდა და მე ეს არასოდეს მინდოდა, თუმცა ჯო იტყოდა მოდი და შემდეგ ის დაჟინებით მოითხოვდა თავის ქორწინების უფლებებს, ამბობს კრისტინი. ჯოზეფ კაპენის ვაჟმა პოლმა გაიხსენა, როდესაც ის პატარა იყო, ერთ დღეს მამამისი ძაღლს ადგილობრივ სანაპიროზე ავარჯიშებდა, შემდეგ გადაწყვიტა, რომ ძაღლი ძალიან მოხუცი იყო, მავთული აიღო და ის შეშინებული შვილის თვალწინ დაახრჩო. ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როდესაც პოლი მოწმე გახდა მამის არაპროგნოზირებადი ქცევისა და სასტიკი ხასიათისა. გამომძიებლებისთვის ნათელი იყო, რომ კაპენი თავის ოჯახს ტერორით მართავდა, ისევე როგორც თავის მსხვერპლებს, მათთან გატარებული მცირე დროის განმავლობაშიც კი. კრისტინ პაუელი ამბობს, ერთ-ერთ ასეთ ხამეს ის ჩემთან იყო ოფიცერო, ვერ წარმომიდგენია, რომ ის ამას გააკეთებდა, ვერ წარმომიდგენია, რომ ის ამას ბავშვს გაუკეთებდა. არასოდეს მინახავს მისი უჩვეულო ინტერესის ნიშნები ახალგაზრდა გოგონების მიმართ, თქვა მან. მაგრამ მისი ცოლისთვის უცნობი იყო, რომ კაპენი რეგულარულად ეძებდა თინეიჯერ გოგონებს. ჯოზეფ კაპენი კლუბში დაცვად მუშაობისას კონტაქტში შედიოდა ახალგაზრდა გოგონებთან. მისთვის მღელვარე იყო ახალგაზრდა გოგონებთან ყოფნა მაშინაც კი, როდესაც 43 წლის იყო, ამბობს რისი. თავის სხვა სამსახურში, ადგილობრივ ავტობუსზე მძღოლად მუშაობისას, კაპენი სოფლის მწვანე ზონაში, ლანდარსიში შესვენებებს იყენებდა გოგონებთან გასაუბრებისთვის. ის სექსუალური მტაცებელი იყო, ამბობს ბეთელი. მას ყოველთვის თან ჰქონდა იარაღი, დანა და მზად ჰქონდა თოკი. მას ყოველთვის დაჰყვებოდა მტაცებლური განზრახვა ქედმაღლობასთან ერთად. ის თავხედურად თავდაჯერებული იყო, არ ეშინოდა დანაშაულების ჩადენის საკუთარ უკანა ეზოშიც კი, სადაც იდენტიფიცირების რისკი ყოველთვის მაღალი იყო. მისი პირველი მკვლელობისას, როდესაც სანდრა ნიუტონი მოკლა, მისი ქედმაღლობა ხომ ყველასთვის აშკარა იყო, კაპენს თითქმის არ უცდია ცხედრის დამალვა. სიცოცხლის ბოლოსკენ ჯო კაპენი ფილტვის კიბოთი იტანჯებოდა. კრისტინის დატოვების შემდეგ ის სანდრა ვაიატს, ადგილობრივ ბარმენს დაუახლოვდა და მათ ერთად მოაწყვეს სახლი ახლომდებარე ბაგლანის საცხოვრებელ რაიონში. მაშინ 40 წელს გადაცილებული კაპენი ვაიატის თქმით სახლიდან თითქმის არ გადიოდა. მას კიბოს დიაგნოზი 1988 წელს დაუსვეს და მისი სხეული ფაქტობრივად გაქრა. ბოლოს, ოდესღაც ძლიერი კაპენი იძულებული გახდა ინვალიდის ეტლი გამოეყენებინა. ის გარდაიცვალა 1990 წლის 17 ივნისს 49 წლის ასაკში. ის გარდაიცვალა ისე, რომ არასოდეს არ მოუწია პასუხისგება თავისი დანაშაულებისთვის, მაგრამ მალე სამართალი ჯო კაპენს დაეწია. 2002 წლის 15 მაისისთვის ეგზუმაციის გუნდი, რომელიც შედგებოდა სასამართლო არქეოლოგებისგან, მეცნიერებისგან, სასამართლო ექსპერტებისგან და პოლიციელებისგან, მზად იყო სამუშაოს დასაწყებად. კაპენის საფლავზე დიდი ლურჯი კარავი აღიმართა და 9 ბინდის ჩამოწოლისთანავე დაიწყო. პირველი კაპენის მამინაცვალის კუბო ამოიღეს, რის შემდეგაც ამინდი მკვეთრად გაუარესდა და ქარიშხალი ამოვარდა. მანამდე მშვენიერი დღე იყო, ცაზე ჭექაქუხილი და ელვა დაიწყო, ასეთი არასოდეს მინახავს, ამბობს დეტექტივი ბეთელი. ეს ზუსტად იმ მომენტში მოხდა, როდესაც კაპენის კუბომდე ჩავედით. გუზარმაზარი წინასწარმეტყველების შეგრძნება იყო, თქვა მან. მახსოვს, ჩემს გუნდს ვუთხარი, მას არ უნდა ამოსვლა. კუბოები, ყველა ხელუხლებელი ადგილობრივ პროზექტურაში გადაიტანეს და გახსნეს. სწორედ იქ შეხვდა ბეთელი საბოლოოდ თავის მთავარ ეჭვმიტანეს, დანაშაულებიდან დაახლოებით 30 წლის შემდეგ.
კბილები და ბარძაყის ძვალი დნმ-ის გადარჩენის ყველაზე სავარაუდო ადგილები სასამართლო ექსპერტებმა ამოიღეს და დნმ ანალიზისთვის გაგზავნეს. საქმის დასრულების შემდეგ კაპენი და მისი ნათესავები სწრაფად ხელახლა დაკრძალეს. 3 კვირის შემდეგ დნმ-ის ტესტის შედეგები მოვიდა და როგორც მოსალოდნელი იყო ჯოზეფ კაპენის დნმ 100%-ით დაემთხვა ლანდარსის მკვლელის პროფილს. ოპერაციად მაგნიუმის გუნდს თავის გამარჯვებასთან დაკავშირებით შერეული გრძნობები ჰქონდა. სიმართლე გითხრათ, იმედგაცრუებული ვიყავი, ამბობს რისი. ეს იმედის გაცრუება იყო, რადგან მას ვეღარასდროს დავიჭერდით. ვეღარ შევძლებდით მის დაპატიმრებას და სასამართლოში მიყვანას. მოკლული გოგონების ოჯახებისთვის სამართლიანობის აღსრულების ხანგრძლივი მოლოდინი დასრულდა. მათ საყვარელ ადამიანებს საბოლოოდ შეუძლიათ მშვიდად განისვენონ მიუხედავად იმისა, რომ მათი მკვლელი არასოდეს წარმდგარა სასამართლოს წინაშე დასასჯელად. თქვენ იცით, რომ ბოროტება არსებობს, მაგრამ არასოდეს გჯერათ, სანამ ის თქვენ ან თქვენს ახლობლებს შეეხება, ამბობს ჟან ჰიუზი ჯერალდინის დედა. და როდესაც ეს ხდება, ეს ჯოჯოხეთის უვადო სასჯელია, ახლა კი ჩვენ შეგვიძლია სამუდამოდ დავხუროთ ეს ჯოჯოხეთის თავი, თქვა მან. ათწლეულების მანძილზე გაგრძელებული შაბათის ღამის მგუდავის ძებნა, რომელიც სამხრეთ უელსში 1970-იანი წლების დისკოთეკის საცეკვაო მოედანზე დაიწყო, დასრულდა მაშინ, როდესაც დამნაშავე თავისი ბალახოვანი სამარხიდან ამოიყვანეს და საბოლოოდ ამოიცნეს.